საჯარო სამსახურის შესახებ კანონის შესაბამისად იმ პირებს, რომლებიც სახელმწიფო საჯარო სამსახურში კონკურსის გარეშე არიან დანიშნულები, 2014 წლის 1 იანვრიდან უფლებამოსილება უწყდებათ. Სწორედ ამიტომ მთელი ქვეყნის მასშტაბით და მათ შორის ტყიბურის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და გამგეობაში საჯარო მოხელეთათვის ატესტაციის პროცესი იწყება. კონკურსში მონაწილეობის მიღების უფლება ნებისმიერ მსურველს ექნება. Მათ შორის 2-3 პოზიციაზე პარალელურად, რათა კონკურსანტებისათვის შანსები მაქსიმალურად გაზრდილი იყოს. Ატესტაცია ითვალისწინებს შტატების იერარქიულ დაყოფასაც, სპეციალისტთა რანჟირებას ფუნქციათა გადანაწილების შესაბამისად. ვინაიდან ვადები შეზღუდულია და კონკურსი 1 იანვრისათვის დასრულებული უნდა იქნეს, საკონკურსო საატესტაციო კომისიას, რომლის თავმჯდომარეც კანონის შესაბამისად საკრებულოს თავმჯდომარე გოდერძი ცნობილაძეა, შრომატევადი სამუშაოს ჩატარება მოუწევს. ეს იქნება აბსოლუტოდ ღია გამჭვირვალე პროცესი და ნებისმიერ მოქალაქეს, ჩვენი რაიონის, საქართველოს მოქალაქეს ნებისმიერად, არამარტო ჩვენი რაიონისას, უფლება აქვს მიიღოს ამ ვაკანტურ თანამდებობაზე კონკურსში მონაწილეობა. Და შემდეგ კომისია გადაწყვეტს, მიიღებს გადაწყვეტილებას, ვინ წარადგინოს ამა თუ იმ თანამდებობაზე. ასე რომ ეს არის ძალიან მოკლე ვადებში ჩასატარებელი, ფაქტურად 2 თვის განმავლობაში ჩასატარებელი პროცესია. ძალიან დიდი შრომატევადია, მაგრამ ალბათ მოგვიწევს მუშაობა, რომ ეს აუცილებლად უნდა ჩავატაროთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ვიმეორებ, რომ ალბათ ჩვენ 1 იანვრისთვის ვიქნება პარალიზებული რაგამგეობის და საკრებულოს საქმიანობა, იმიტომ რომ თანამშრომლები ფაქტურად იქნებიან განთავისუფლებული, არ მოყოლება თანამშრომლები. დაახლოებით თუ არის განსაზღვრული, ვთქვათ, როდიდან შესაძლებელია გამოცხადდეს კონკურსი? Ჩვენ მიმდინარე კვირაში დავამთავრებთ მთლიანად აი კომისიის ფორმირებას. ალბათ კვირის ბოლოს ან მომავალი კვირის პირველ დასაწყისში უკვე საკრებულო მიიღებს ინსტრუქციას კონკურსის ჩატარების შესახებ და კონკურსი გამოცხადება უკვე ამ საკვალიფიკაციო მოთხოვნების დადგენის შემდეგ. რაც შეეხება არასამეწარმეო არაკომერციულ იურიდიულ პირებს, ამ ეტაპზე ისინი კონკურსს არ ექვემდებარებიან, თუმცა შესაძლებელია იანვრის შემდეგ საატესტაციო პროცესში მონაწილეობა მათაც მოუხდეთ.